თქვენ თავს არ გაგალახინთ. მე გამორიცხულია, თქვენ მიიღებთ სოფლიოში პირველ კომბლების რევოლუცია. მომებითი LGBT. რომ უდამ კრისტალს ბაზრობ, ცხრების იდეოლოგი ვარ, ქვეყნის გეგმებს ვაცხობ. განა მე აქ ხაჭაპურებს ვაცხობ, კომბლებს თვლი და მაღლა ჯერში ვაცხობ. ოდითგან ერთ ქართველზე მოდიოდა 10 მტერი, არ შეშინდეთ რაზმე დებო ტაქტიკა გვშენიერი, მიდი აბა გამოდით, ნეტარისი თავი გაქვთ, რამდენი LGBT ცხარტი, რამდენი კომბალი გვაქვს. მომინდო მე შეკრებები პარადი და პრაიდი, თქვენ თუ სადმე გაბლაწავოთ, მე არ ვიყო რაინდი, შევიკრიბოთ და თო გელა გიაც იყოს სურა მელა, აბა ვინმე მოგვეკაროს, გადავახევ დროშას ჭელას. კომბლები და ასე მღერი მე კიდე მოგს ვაქონება, კომბლეცა ვარ ბატონიც ვარ და რაც მომეპრიანება, საიუში მქონდა ბიზნესი უსაში კი განათლება, ნარცისიც ვარ ვაშკაციც ვარ რუსიც მიყვარს ამერიკა, ცხელსვა გახლებს ჩემო გელა LGBT ტურა მელა, აბა პრაიდ ჩატა რომ თავში ჩავხე ბომბას ყველას. კაკო და ილიკო მაგას შენ მე დამასწრებდი კარგი რო ყოფილიყო, რა გონიათ ამერიკა, რა გონიათ ევროპა, რაც თქვენ უფლებები გაქვთ მოდი ეგეც გეყოფა. ე ბიჭო რა დღეში ხარ LGBT გიწოდე, მისალმება მინდოდა და ეს რა გამომიწოდე, ფეხები მაქვს ბანჯგვლიანი ღიფსეს უფრა მეტევა, დავერიოთ მამაც მავლებს, შეტევა შეტევა შეუტიე რაინდო, არც ერთი არ დაინდო, საკაიო ტრაკი რო აქვს პირველი ეგ გავიგდოთ. პრაიდი და აქციები გაგზელდება დიდი ხნით, როდის იყო LGBT-ს აშინებდნენ დიდი ხნით. ესვითო მამრები გადაკოჭეთ ქამრები, მოდით აკათმებოთ დაკორტნით მამლებით, დავირაზმებით ვაშკაცური რაზმები, იარაღის ასხმები, შეკრული თასმები, ათის თავი, ასის თავი, კინძის თავი, ლეგიონი, ეს ძალები თუ არ გვეყო აღვადგინოთ ხედრიონ, თავ შევაკლავთ ვიბრძოლებთ, გავახარებთ ქართველებს, ცოტა ძალა თუ მოგვჭა დავიბრუნებთ აფხაზეთს. რა ხდება აქ? ეს ლამაზი გეი ვისია?